იარაღი არის მძიმე. მაგრამ ესეთი სტილის თოფები ყველა მძიმეები იყო რა, ის ამას რაც შეეხება, უყურეთ. სასხლიც. მოვიდა რაღაც მომენტზე გაიჭირდა და მერე გაისროლა. ანუ მიეჩვევით ადვილად <laughs> მაგარი კარაბინი. უკან აი ესეთი რკინის ისა აქვს კონტაქტზე. შეგიძლიათ ამითი რაღაც თუ რამე ტყვიები გაგითავდათ დაარტყათ. და ლულა. ლულა სამიზნე ესეთი აქვს, აქ არ რეგულირდება არც ზემოთ, არც ქვემოთ, ქარხნულად აქვს დამაგრებული. და ოდნავ აი აქ მხარეს არის შემოწეული, ბოლომდე არ არის გაწეული. აი ეს რაც შეეხება აი ამ კარაბინს. ეხლა ლაპარაკს ჯობია რომ გავისროლოთ სამიზნეზე. სამ ცალ ტყვიას ვისვრი ან ორ ცალს ვისვრი რა. შეხედეთ.